Tesco-ს და Usco-ს მიერ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის არჩევნის განხილვაზე უარს გამოეხმაურა საქართველოს პატრიოტთა ალიანსი. პარტიის ბათუმის არჩევნო შტაბის ხელმძღვანელის განცხადებით, უმაღლეს საარჩევნო კომისიას საკითხი უნდა განეხილა და ემსჯელა, რამდენად კანონიერია უცხო ქვეყნის მოქალაქის წინა საარჩევნო კამპანიაში ჩართვა. პარტია Usco-ს უმოქმედობაში ადანაშაულებს. ირაკლი ბარამიძეს პრეტენზიები საოლქო საარჩევნო კომისიასთანაც აქვს. მისი აზრით, საოლქო საარჩევნო კომისია და Usco Михаил Саакашвилს მხარს უჭერენ. ჩვენ კატეგორიულად გმოვხვდით ამ ფაქტს და ჩვენ აუცილებლად ვიბრძოლებთ იმის წინააღმდეგ, რომ ეს ფაქტები აღკვეთილ იქნას თუ საჭირო იქნება სასამართლოში უშუალოდ საიასთან ერთად პატრიოტთა ალიანსი იქნება ეს მანიფესტაციები თუ იქნება ნებისმიერი სახის საპროტესტო აქციები, ჩვენ მივიღებთ მონაწილეობას და ჩვენ მინდა განუცხადო საზოგადოებას, რომ ჩვენ არავითარ შემთხვევაში ამას არ დაუშვეთ, რომ სისხლის სამართლის დამნაშავე ვინმე ძებნილი სააკაშვილი უშუალოდ იყოს ჩართული და ხელს გვიშლიდეს